წავკისში ორი ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობის ფაქტზე სამართალდამცველებმა სამი პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ორ მათგანს ბრალიედება ჯგუფურად ჩადენილ მკვლელობაში, ასევე კიდევ ორი პირის დაჭრაში. მესამე დაკავებულს კი ბრალი დანაშაულის შეუტყობინებლობის გამო აქვს აყენებული. საკითხზე უწყებაში დღეს სპეციალური ბრიფინგი გაიმართა. ავტომობილებისათვის მიყენებული ზიანის ასანაზღაურებლად მხარეებმა მეორე დღეს შეხვედრა დაგეგმეს და ავტოსაგზაო შემთხვევის შესახებ საპატრულო პოლიციას არ შეატყობინეს. შეხვედრა საღამოს დაახლოებით 20 საათზე შედგა. მხარეებს შორის საუბარი ჯერ სიტყვიერ შეურაცხყოფაში, შემდეგ ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ბრალდებულები აღიარებენ ჩადენილ დანაშაულს. გარდა ამისა, გამოძები დადგინდა, რომ დანაშაულის შემსწრე ერთი პირი სარფის სასაზღვრო გამშვე პუნქტის გადაკვეთას და თურქეთის მიმართულებით გაქცევას ერთ-ერთ ბრალდებულთან ერთად ცდილობდა. რა დროსაც ის პოლიციამ შეერთ შეაჩერა და განყოფილებაში გადმოიყვანა. აღნიშნული პირის გამოკითხვისა და ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების შედეგად გაირკვა, რომ იგი მომხდარი მკვლელობის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიებისთვის მნიშვნელოვან ინფორმაციას ფლობდა, რაც სამართალდამცველებს არ შეატყობინა. გამოძიება განზრახ მკვლელობის დამამძიმებელ გარემოებაში ჯგუფრად ორი ან მეტი პირის მიმართ და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის მეორე ნაწილის ექვე პუნქტისა და მესამე ნაწილის აქვე პუნქტით, 19-119 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით და 376 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით ინტენსიურ საგამოძიებო მოქმედებებს უწყვეტ რეჟიმში განაგრძობს. აღნიშნულ ფაქტზე ახალი გარემოებების გამოკვეთის შემთხვევაში საზოგადოებას დამატებით ინფორმაცია ეცნობება.